ჩვენ და გადავდივართ სტუმართან, გიორგი მგელაძესთან, საქართველოს ჟურნალისტური ქარტის აღმასრულებელ დირექტორთან, რომელიც პირდაპირ ეთერში გვიერთდება Skype-ის საშუალებით. გიორგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორ გესმით? Მესმის საღამო მშვიდობის, მოგესალმები თქვენ და თქვენს მაყურებელს და მსმენელს. დიახ, გიორგი, ჩვენ შესავალი გაცემ შესავლისას ვისაუბრეთ, რომ საზოგადოებაში გაჩნდა რაღაც აზრები, თუ როგორ შეიძლება გამოიტარდეს მაუწყებელში პროცესები, გარდა ამისა, ბევრი ორგანიზაციის კვლევებიდანაც გამომდინარე, რომელიც ევროკავშირის დაკვეთითაც იყო მიმდინარეობდა, აჩვენა, რომ მოვლენების გაშუქების თვალსაზრისით აჭარის ტელევიზია მიუკერძოებელია, ობიექტურად აშუქებს და მოკლედ ძალიან ისე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯების წინაშე დგას. საინტერესოა თქვენი შეფასება მაუწყებლის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების შესახებ, როგორი იქნება, რა გამოწვევები აქვს მაუწყებელს და ის რომ სარედაქციო პოლიტიკა და გახდება, სწორედ საფრთხის ქვეშ დადგება სარედაქციო პოლიტიკა, ამასთან დაკავშირებით თქვენ რას ფიქრობთ, როგორია თქვენი პოზიცია? Ბევრ კითხვას მოიცავდა თქვენი შეკითხვა, ვეცდები რომ თანმიმდევრობით ყველას უპასუხო, თუმცა დავიწყებ ყველაზე მთავარით, რა რეალობის წინაშეც ბოლო თვეების განმავლობაში აღმოჩნდა აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი. ჯერ კიდევ ნათია კაპანაძის იმპიჩმენტის დროს ჟურნალისტური ეთიკის ქარტია გამოთქვავდა ეჭვებს, შიშს, ვარაუდს, რომ ეს ყველაფერი იყო მიმართული სწორედ აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკის ხელისუფლების მხრიდან კონტროლისთვის. Და ეს ყველაფერი კეთდებოდა ირიბად ხელისუფლების სურვილით, რეალურად კი მრჩეველთა საბჭოს ცალკეური წევრების ხელით. თუმცა ერთმნიშვნელოვნად ბოლო დღეებმა დაამტკიცა, რომ ის ვარაუდები, რასაც თვეების წინ მედია წრეებში, ქარტიაში, თვითონ აჭარის ტელევიზიაში, სხვა არასამთავრობო ორგანოებში, ორგანიზაციებში გამოვთქვავდით, აღმოჩნდა რეალობა და მე სამწუხაროდ ჯერ კიდევ სკეპტიკურად უყურებ, მიუხედავად ბევრი კარგი კანდიდატისა, სკეპტიკურად უყურებ იმას, რომ ახალი მრჩეველთა საბჭო აირჩევს ისეთ კანდიდატს, რომელიც სარედაქციო დამოუკიდებლობას არ შეუქმნის რაიმე საფრთხეს. მიმაჩნია და დღეს ქარტიის საბჭომ გავრცელა განცხადება ამის შესახებ და აღმოაჩინეთ, რომ ბოლო ორ კვირაში უკვე მეორე განცხადებაა, რომელიც აჭარის ტელევიზიას უკავშირდება სამწუხაროდ ჩვენ და აღმოვაჩინეთ, არ აღმოვაჩინეთ უპროსწორად ის, რომ დაოდექით ამ საფრთხის წინაშე. მას შემდეგ, რაც შეჩერდა კონკურსი სასამართლოს მიერ, ამ კონკურსის შეჩერების შემდეგ შეირჩა აჭარის ხელისუფლების მიერ მრჩეველთა ახალი საბჭო, უკვე დღის წესრიგში დადგა, ხო, ახალი დირექტორი. ახალ დირექტორს ჩემზე უკეთეთ, რომ ირჩევს ახალი მრჩევლები, რომლებიც არის სრულად ქართული ოცნების მხრიდან დანიშნული და შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კონტროლირებადი. როგორ დირექტორს აირჩევს კონტროლირებადი ხელისუფლების მიერ ასეთი აბსოლუტური უმრავლესობით შერჩეული მრჩეველთა საბჭო, მგონი ამ კითხვაზე სწორ პასუხს რაღაც დიდი ცოდნა და ვარაუდები არ ჭირდება. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ აირჩევენ დირექტორს, რომელიც არ იქნება ხელისუფლების მიმართ ისეთი კრიტიკული, როგორიც მოეთხოვება მედიას და განსაკუთრებით საზოგადოებრივ მაუწყებელს. ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ აირჩევენ დირექტორს, რომელიც იქნება ლოიალური მართველი ხელისუფლების მიმართ. გიორგი, როგორც თავადაც ახსენეთ, პრინციპში ჩვენ ნათია კაპანაძის იმპიჩმენტის დღიდან გვაქვს კითხვები ამ პროცესისადმი, არამარტო არასამთავრობო სექტორს, არამედ თავად ჟურნალისტებსაც, რომლებიც მაუწყებელში მუშაობთ და გვაინტერესებს თქვენი პოზიცია საკითხთან დაკავშირებით. თუ აღმოჩნდა ისე, რისი შიშიც გვაქვს, რომ ხელისუფლებისადმი ლოიალური კანდიდატი გახდა მაუწყებლის დირექტორი და დავდექით ფაქტის წინაშე, რომ შეიძლება მოხდეს სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევა და მისი ცვლილების მცდელობა, რა გზები რჩება იმისთვის, რომ მაუწყებელი გადავარჩინოთ და მაუწყებლის ღირებულებები დავიცვათ ჟურნალისტებმა თუ სამოქალაქო საზოგადოებებმა? ცოტა თავიდან გიპასუხებთ ამ კითხვაზე. ცირედით, როგორც მედიაში ვთქვათ 20 წლის განმავლობაში და ქარტიაში 10 წლის განმავლობაში მომშავე ადამიანი, ცირედით თქვენი მაყურებლისთვის ვეცდები აღწერო პროცესი. საქართველოს არ ყოლია ბოლო 20 წლის, 25-ის, ალბათ უფრო მეტის განმავლობაში ხელისუფალი, რომელსაც კრიტიკული მედია მოსწონს.
ჩვენ გვაქვს ორი საზოგადოებრივი მაუწყებელი, პირველი ცენტრალური, ასეც ვეძახით, საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხი და გვაქვს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი. ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი წინსვლა სარედაქციო პოლიტიკის დამოუკიდებლობის მიუკერძოებლობის კუთხით შეიმჩნეოდა აჭარის ტელევიზიაზე, რასაც ვერ ვიტყვით საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს მოლოდინი ამ სფეროში მომუშავე ადამიანებს, რომ რომელიმე ხელისუფალს წარსულს აწყოს თუ სავარაუდოდ უახლოეს წლებშიც სურს კრიტიკული მედია. ამიტომაც ვხედავთ საფრთხეს, ასეთი მრჩეველთა საბჭოს მიერ შერჩეული დირექტორი იქნება ადამიანი, რომელიც არ იქნება კრიტიკული თავის სარედაქციო პოლიტიკის ხელისუფლების მიმართ. რა არის სხვა ჟურნალისტიკის მიზანი თუ არა მოდარაჯე პოზიციაში ყოფნა ხელისუფლებასთან? ჩვენ ხოლმე ეს გვევალება, რომ აღმოვაჩინოთ მათი ნაკლოვანებები, ვამხილოთ, მივაწოდოთ საზოგადოება, საზოგადოებამ ეს ყველაფერი გაითავისოს და გააკეთოს სწორი ინფორმირებული არჩევნები, როცა მივა საარჩევნო ყუთთან. ამიტომ ეს მოლოდინი გვაქვს და მგონია სამწუხაროდ, რომ დადასტურდება. როგორ უნდა მოიქცევს თქვათ ტელევიზია, აი რა გზას ხედავთ? ძალიან მისასალმებელია, რასაც ბოლო კვირეების განმავლობაში თქვენ აჭარის ტელევიზიის ჟურნალისტები აკეთებთ, სხვადასხვა ღია წყაროს, თქვენი საკუთარი ეთერის, სოციალური ქსელი, სხვა მედია საშუალებებით ღია დაფიქსირებთ, რომ თქვენ არ დაუშვებთ სარედაქციო პოლიტიკის თავისუფლების შეზღუდვას. ეს არის მისასალმებელი. ჟურნალისტური ეთიკის ქარტია თუ სხვა ორგანიზაცია, ყველა მოვალე თვლით თავს, რომ ამ ნაწილში ვიდგეთ თქვენს გვერდით. ჩვენ ვიცით, რომ ერთ დღეს არ მოხდება, რომ აი ყველას ახალი დირექტორი მოვა და არ გეტყვით, რომ აბა ეხლა ხალხნო კარგად იყავით, ვისაც გინდა დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, წადით ყველა სახლში. ეს ასე არ მოხდება. ეს შეიძლება მოხდეს დღეების, კვირეების, თვეების განმავლობაში. ამ ეტაპზე შიგნიდან თქვენი გამძლეობის და გარედან საზოგადოების მაქსიმალური ყურადღების, მაქსიმალური მგრძნობელობის, მაქსიმალური ჩართულობის იმედად უნდა ვიყოთ. დიახ, გიორგი, ბოლო კითხვით გადმოვა თქვენთან და შევაჯამოთ ერთგვარად საუბარი. ბუნებრივად თქვენ ახსენეთ პროცესი 2020-ის არჩევნები, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის და ბუნებრივად თქვენ ახსენეთ ინფორმაცია, რომელიც სურს, სწორედ მიუკერძოებელი ინფორმაცია, ფაქტები, მოსაზრებები ხელისუფლების გადაცემებთან დაკავშირებით. მათი მხილება მოქალაქეებს სურს, სწორედ ეს ინფორმაცია მიიღოს და სწორედ ამგვარი კერები, როგორც თქვენ თვით აჭარის ტელევიზიაზე, რომელიც მოსახლეობას ასეთი ტიპის ინფორმაციას აწვის, ბუნებრივია მართველი პარტიისთვის და იმ პარტიისთვის, რომელსაც, ქართული ოცნებისთვის, რომელსაც არ სურს სწორედ რომ მედია ესე კრიტიკული იყოს და საუბრობდეს. თქვენი მოლოდინები როგორი იქნება 2020-ისთვის? რამდენად მნიშვნელოვანია, სწორედ მიუხედავად იმისა, დღეს ჩვენ მოვისმენთ ოპოზიციის წარმომადგენლების კომენტარი, სწორედ ტელევიზიაზე, მათ შორის აჭარის ტელევიზიაზეც, იმის შესახებ, რომ სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია პატარა ტელევიზიებიც, სწორედ რეგიონული კუთხით და ასევე საქართველოს მასშტაბის კუთხითაც. რა მოლოდინებს ქმნის აჭარის ტელევიზია მედია პოლარიზაციის პროცესში დღეს საქართველოში? კი ბატონო, ჩვენ ყველას გვახსოვს ეს 9 წელს, რომ გვახსენებენ დღეს ზოგიერთები. 9 წელშიც მე პირადად იგივე საქმეს ვაკეთებდი, რასაც დღეს, და კრიტიკული მედია კონტენტს ვქმნიდი და მაშინ იყო პრობლემა კრიტიკული მედია მასალების გავრცელება. არსებობდა ტელევიზიები, რომლებიც სრულად კონტროლდებოდა იმდროინდელი ხელისუფლების პირობებში და არსებობდა ისევ მცირე კუნძულები, რომელთა გავრცელების არეალი იყო მცირე და თავისუფალი აზრი იმ დონით არისმოდა რა დოზითაც და რა დონითაც უნდა გაეგო იმ დროს ხალხს. ამიტომ იყო ზუსტად ის, რომ 9 წლის განმავლობაში რაღაც არჩევნები ყველაფერი ტარდებოდა ერთფეროვნად. ჩვენ არ გვინდა რომ დაუბრუნდეთ წარსულს, ამიტომ მიგვაჩნია ყველა იმ ადამიანს, ვისაც მედიაზე გული შეგტკივა, განსაკუთრებით გულისხმობ კარტის საბჭოს, რომელიც ამ დღეს გავრცელებულ განცხადებაზე და ამ პროცესებში იყო ჩართული. ჩვენ არ გვინდა რომ მივიღოთ ისეთი აჭარის ტელევიზია, როგორიც იყო წარსულში. მე თქვენ ახსენეთ დასაწყისში მონიტორინგი და მე ვარ ტელევიზიების მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი, სწორედ იმ ევროკავშირის პროექტში, რომელიც თქვენ მოიშველიეთ და პირადად ჩემ და ჩემი კოლეგების ხელში გადიოდა თითოეული მასალა და სწორედ ჩვენ წერდით, რომ აჭარის ტელევიზია მიაღწია იმას, რომ პირველად ბოლო 10 წლეულების ისტორიაში ის არის ხელისუფლების მიმართ კრიტიკული და არ ეწევა პროპაგანდისტულ ფუნქციას. ამიტომ ამის დაკარგვა იქნება ცუდი,
ეს უარყოფითად აისახება განსაკუთრებით თქვენი რეგიონის მოქალაქეებზე, იმ ადამიანებზე, რომლებმაც სწორედ ინფორმირებული მედიისგან აღჭურვილი ინფორმაციით უნდა მივიდნენ საარჩევნო უბანზე. Თუ არ იქნება დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, საზოგადოება დაზარალდება პირველ რიგში, თორემ თქვენი კოლეგები, ბევრი ძვირფასი კოლეგა უპრობლემოდ იპოვის სხვა სამსახურს. ეს არ არის ხალხმო პრობლემა. Პრობლემა არის აუდიტორია, რომელიც თქვენ გენდობათ, განაწილიც გენდობა და განაწილიც გიყურებთ, ისინი სარედაქციო პოლიტიკის დამოუკიდებლობის დაკარგვის შემთხვევაში ვეღარ მიიღებენ რეგიონში ასეთი მასშტაბის მიუკერძოებელ და დამოუკიდებელ ინფორმაციას. იცით, რომ ტელევიზია ყველა ბოლოკლევით ისევ და ისევ ინფორმაციის მიღების მთავარ წყაროდ რჩება ჩვენი აუდიტორიისთვის და განსაკუთრებით საარჩევნო წელს აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რომ არსებობდეს პლურალისტული მედია გარემო და ტელევიზიები თავიანთი სარედაქციო პოლიტიკის განსაზღვრის პარალელში იყვნენ დამოუკიდებლები. არც ოპოზიციის ჩარევაზე მეტი სასურველი ტელევიზიაში, განსაკუთრებით არც ხელისუფლების. ხელისუფლებას არ უყვარს კრიტიკა. ეს არის დაწერილი თუ დაუწერელი წესი. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ იყავით ჩვენი გადაცემის მარე მხარდაჭერისთვის. ასევე ძალიან დიდი მადლობა გიორგი მგელაძე, ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის აღმასრულებელი დირექტორი.